Ალიტეტის სოფელ სიმონეთში მეწყერი შემოწვა, შედეგად 80 ოჯახი გარესამყაროს ამოწყვეტილი. მსტიქიამ სოფლის ხიდიც დააზიანა, რომელსაც ადიდებულმა მდინარემ საყდენი გამოაცალა. ჯერჯერობით უცნობია, როდის დაიწყება სტიქიის ზონაში გაწმენდითი სამუშაოები. ხიდია დაზიანებული, ბურჯი გამოურეცხა ადიდებულმა მდინარემ და ეს სოფელი სიმონეთი მოწყვიტა ფაქტიურად დანარჩენ სამყაროს. სიმონეთის მოსახლეობა რჩება გარეს სამყაროს მოწყვეტილი. ამ ეტაპზე ჩვენ ვერ გეტყვით როდის დაიწყება სამუშაოები, ანუ პირველი რაც აუცილებელი არის, უნდა მდინარე უნდა დაწყნარდეს.